გუშინდელ ამდრემ ჩემთვის თავარია ჩვენა რომ ჩვენ ადამიანები ვართ ერთიანები ნებისმიერ საკითხში ის ახალგაზრდები ვინც გარეთ გავართ ის მოქალაქეები ვინც გუშინ იყვნენ აი მაგალითად ძალიან ბევრ ჩემს ეთნიკურად აზერბაიჯანელ მუსლიმ მეგობარს შევხვდი გუშინ და ეს იმას ნიშნავს რომ აი რა არის ევროკავშირის დევიზი ხო ევროკავშირის დევიზი არის ერთიანობა მრავალფეროვნებაშია და ეს ევროპული იდენტობა რომ ერთიანობა მრავალფეროვნებაშია ჩვენში უკვე ძალიან ჩანს და სწორედ ამიტომ გვიმივისწრაფით ევროპისკენ რომ ის გამოძახილია იმ იდენტობისა რომელიც ჩვენში უკვე არსებობს და გუშინდელი დღე იყო ის რომ ეს არის რაღაც ერთგვარი გაერთიანება სადაც დღესასწაულისა და ჩვენი ეროვნული იდენტობისა რო ჩვენ მივისწრაფით ევროპისკენ ამის გაერთიანება ერთიანობის გამოძახილით ჩანდა გუშინ და რაღაც მთავარი რაც გუშინდელ ღამეში დავამახსოვრდა იყო ეს და საინტერესოა ჩვენ ახლა რა ტიპის განცხადებებს მოვისმენთ ხელისუფლების მხრიდან ჩვენ აქამდე ვისმედით მათ კომენტარებს იმის შესახებ რომ თითქოს თქვენ ახალგაზრდები ებრძვით სარწმუნოებას და ასე შემდეგ ეს პროპაგანდისტური რიტორიკა ხელისუფლებას თავდაყირა დაუდგა გუშინელმა დღემ დიახ, ხა იცით, სხვაობა რა არის ჩვენსა და მათ შორის. თავი სხვაობა არის ის, რომ ჩვენ გუშინ იმიტომ კი არ გავედით რომ ვიღაცამ გითხრა რომ აი მათ პიარულად კარგია თუ თქვენ იქიდგებით ასე კარგად გამოჩდებით და ეს უნდა ქნათ. ანუ იმდენად ბუნებრივი იყო რომ აი რამდენიმე დღის წინ ახლობთ ერთი კვირის წინ ჩემ მეგობრებში გავაჟღერე ეგ აზრი რომ მეთქი აღდგომას ერთიანად შევხვდეთ და ეს იდეები ყოველას თავისით გაუჩნდა. ანუ რაღაცნაირი გამოძახილი იყო იმის, რაც ჩვენ ბუნებრივად გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა. და არა ის რომ რაღაც აი ხა უცლებელია თქვენ სამების ტაძარში იდგეთ იმისთვის რომ რაღაც გამოუჩდეთ ისეთი რელიგიურები და მართლმადებლების ხუშ თვალში, ხო? ანუ გუშინდელი იქდგომა იყო ძალიან გულწრფელი. და ეგ გულწრფელობა არის სწორედ განმსხოვებელი ნიშა ამ ადამიანებს შორის, ვინც გუშინ იქიდგნენ და იმ ადამიანებს შორის. ხელისუფლების ამ პროპაგანდისტულ რიტორიკასაც ძალა გამოეცალა, ხო? ხალხი ხედავს, საზოგადოება ხედავს, რომ ეს არის გულწრფელი რეალურად, რაც გუშინ ნიხილა საზოგადოება. დიახ, ცხადია, ის იდენტობები, რაზეც რაღაც გუპირისპირდებია, ხო? როგორც ასეთი, რომ აი რა ვიცი, ქართველობა, ერთობა, წმენა, ეს სწორედ ის იდენტობებია, რაც ჩვენში იმთავითვე არსებობს და სწორედ ამ იდენტობების დასაცავად გამოდივართ ჩვენ გვარით. ანუ ეგ მინდა მართლა ყოველას კარგად ესმოდეს, რომ სწორედ იმიტომ გავართ იქ, რომ მამული დავიცვათ, ენა დავიცვათ, სარწმუნოება დავიცვათ და ეს დაცვა იყოს ერთობით. სწორედ ამიტომ გავართ გარეთ. იმიტომ აი აქ უკვე ხომ მართლა ძალიან ნათელია. აი თავიდან რაღაც თითქოს რიტორიკა იყო ასეთი, რომ ჩვენ იცი რა ამ კანონით რაღაც ევროპისკენაც მივდივართ, მაგრამ ხოთ ისეთი ქართული კანონია და ასე შემდეგ. შემდგომ როცა ვნახეთ უკვე ოლიგარქის გამოსვლა, ფაქტობრივად დაანონსდა, რომ მორჩა ჩვენი ვექტორი დღეს არის რუსეთისკენ, რადგან ჩვენი მტერი არის ამერიკა და ევროპა, ხო? იყო ეს სიტყვები სწორედ. და აქ სწორედ იმისთვის ვთქვათ, რომ ჩვენ რუსეთი არ გვინდა. არ გვიდა რომ რაღაც რუსეთში წავიდეთ, ვიყავით იქ, გვახსოვს რა მოხდა, როგორ მოხდა, ხო? რაც არის რაღაც ტრაგიკული რეალობები მივიღეთ. და სწორედ მაგიტომ რომ ეგ დავიცვათ, ერთობა დავიცვათ, მამული დავიცვათ, ენა დავიცვათ, სარწმუნოება დავიცვათ, სწორედ მაგიტომ გავართ გარეთ. და ნუ ეს რაღაც კლასიკური ნიშა არის, რომ ეფარებიან ამ ღირებულებებს და პირიქით გაჩვენებენ, რომ აი ცირა თვითონ არიან ამ ხარეს, მაგრამ რა ვიცი, გონი ძალიან ნათელია ვინ სადგას დღეს, რა მგონია რომ ეგ რაღაც გაკეთებულია უკვე ცხადად ეგარჩევანი ვინ სადგას დღეს. აი მე მახსოვს ტელეკომპანია იმედის პროპაგანდისტული ტელეარქის ერთ-ერთი ფოტო, სადაც თქვენ ხართ მათ შორის და რაღაცნაირად ცდილობს სხვადასხვა გზით ხელისუფლება ოლიგარქის გუნდი თქვენს დისკრედიტაციას. აი ელოდები თუ არა მომდევნო დღეებში პროტესტის კვალდაკვალ რომ გაძლიერდება ეს კამპანია თქვენს წინააღმდეგ. იცით რა, ეს მოსალოდნელია რომ გაძლიერდეს, იმიტომ რომ ასე დაიწყო, მაგრამ ეს ერთადერთ რაღაცაზე მეტყოლებს. ეს ანუ ჩემთვის ნიშნავდა იმას, რომ გიორგი, რასაც შენ აკეთებ, კარგად აკეთებ, სწორად აკეთებ და ეს გააგრძელებ. ან აი ერთადერთი რაღაც ნიშანი ან რა ვიცი სიგნალი რაც ამით ჩემომდე მოვიდა იყო ეს. სხვა მხრივ მე რა ვიცი არ ვთვლი არ ჩავთვალე საჭიროდ რომ რაიმე ფორმით ამას გამოხმაურებოდი. მადლობა იმ მეგობრებს ვინც რაც მხარდაჭერა გამომიცხადეს და რაც ბევრი წერდა რომ იცი რა არის ნერვიულო, არის დარდო, არა პირიქით, ანუ არ ნერვიულობა არც დარდო, პირიქით მიხარია რომ
ხედავენ ის ადამიანები, რასაც ვაკეთებდა, მე და დარწმუნებული ვარ ჩემ საქმეში და ეგ არის ჩემთვის იმის დამარწმუნებელი, რომ გიორგი შენი საქმე გააგრძელე, როგორც ვაკეთებ და რასაც ვაკეთებ. რაც შეეხება პროტესტს, რომელიც გრძელდება, თქვენი აზრით შეიძლება თუ არა ეს პროტესტი რაღაც დამატებით ნიშას მუხც დრო და დრო თქვენ ხელისუფლების პროპაგანდისტულ რიტორიკას და ქმედებებს ისეთ ნაბიჯებს უპირისპირებთ, რომ ხელისუფლებას აღარ რჩება, ხო? სირცე, თუმცა მართველი გუნდისგან ყველაფერია მოსალოდნელი. თქვენ რა ტიპის აქტივობებს გეგმავთ? გაგრძელდება ბუნებრივი აქციები, თუმცა რა ტიპის დისკომფორტები უნდა შექმნას ხელისუფლებას და რატომ უნდა მიხვდეს ხელისუფლება იმას, რომ რეალურად ეს კანონი მან უნდა გაიწვიოს? აი ამ პროტესტის რაღაც უნიკალურობა ვლინდება იმაში, რადგან ბევრი საუბრობს, რომ ეს არ იმართება ზემო და ქვემოთ პრინციპით, როგორც რა ვიცი, ჩვენი გასვლა აღდგომის ღამეს და ერთად შეხვედრა იყო, რაღაცნაირად ჩდება ეს ინიციატივები და მეორე ძალიან მარტივი ფორმებით თვით ორგანიზდება, ხო? რა ვიცი, როგორც მაგალითად ჯგუფი ვიტოვებს შეიქმნა, ხო? და სხვა მრავალი ინიციატივები. აი გუშინ რო გენახათ მართლა, ადამიანები დადიოდნენ, რა ვიცი, პასკებს არიგებდნენ, საკვები ჰქონდათ და იყო რაღაც ერთგვარი ზეიმი, აი ის საქართველოს იყო, რაც ჩვენ გვინდა, რომ გქონდეს რაღაც ესეთი სოლიდარული, ერთიანი, მხარდამჭერი საქართველო. და პროტესტიც სწორედ ამ პრინციპებით რაც იმართება და ორგანიზდება. შესაბამისად, რაღაც ესეთი კონკრეტული თქვათ, რომ აი ეს მოხდება მომავალში, ესე ვერ ვიტყვით, მაგრამ ერთადერთი რაც შეგვიძლია მთავარი თქვათ, ერთ-ერთი უფრო სწორად არის ის, რომ აი ეს ხო უნიკალურია, რომ ყოველ დღე ანუ ადამიანები საკუთარ სურვილს გამოდიან, რომ ეს გააპროტესტონ. ანუ სულ არ ჭირდება, არ ვიცი, სცენა, სულ არ ჭირდება მიკროფონი, აიღებს ორი ადამიანი დინამიკს, ერთ მეგაფონს და დადიან გარეთ და კილომეტრებს მარშირებენ, ხო? ანუ ხო, აი ხელისუფლე უკაცრავად გაგაწყვეტინებ, გიორგია, და როდესაც ჩვენ საუბრობთ ხელისუფლების პროპაგანდაზე, მუდმივად მართველი გუნდი აპელირებს, რომ თითქოს ამ აქციების სათავეში დგანან პოლიტიკური ჯგუფები, სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების მიერ არის ეს აქცია და ორგანიზებული სინამდვილეში თქვენ მართავს ბრძანებთ, რომ ეს აქციების და შეკრება არის სპონტანურად და მოქალაქეებს არ ჭირდებათ კონკრეტული პირების მხრიდან დაძახება, რომ თქვენ აქ უნდა დადგეთ დღეს საპროტესტო აქციაზე. კი, რასაც ჩვენ ვამბობთ ყოველთვის, რომ რაღაც დემოკრატიაში მთავარი ის არის, რომ თითოეულმა ადამიანმა იგრძნოს საკუთარი პასუხისგებლობა. აი ამ პასუხისგებლობის ზეიმია დღეს. ადამიანები გამოდიან საკუთარი ინდივიდუალური პასუხისგებლობიდან გამომდინარე. კი, ძალიან ცდილობენ თქვენ ის, რომ იცით რა, ვიღაცებს გმართავენ და რაღაც მაგითოდ გახართ, მაგრამ არ ვიცი, წინა თაობაში რა როგორ იყო, მაგრამ ჩვენ თაობაში არ ხდება ეგრე, ანუ რა ძალიან მარტივია, ნებისმიერ მაინც ის ინგლისური, სულ მინიმუმ დაგუგლოს, გაიგოს, მოიძიოს კანონპროექტი, ეს უნარები ადამიანებს აქვთ, ანუ ეგ მედია წიგნიერება გვაქვს, რომ გავარკვიოთ რა არის მართალი და რა არის ტყუილი და არ ვიცი, აი გააჩერეთ ნებისმიერ ადამიანებს აქციაზე და კითხეთ, ხო? აი განსაკუთრებით როცა ლაივები არის, წინასწარ არ არის ყველასთან შეთანხმებული ვის ჩაწერთ და ვის არა. აი გააჩერეთ ეს ადამიანები და კითხეთ და გიხსნიან იქ რატოდან, ხო, ნებისმიერი ადამიანი და სხვანაირად რო იყოს, აი მარტივად რო ვთქვათ, როდესაც პროტესტი არაგულწრფელია, ეგ უნახეთ 29 აპრილს. ან სულ მინიმუმ, აი ერთი რაღაც სიმპტომი მაგის ის არის, რომ ხელით გაკეთებული ბანერი არისო არც ერთი. თავის სათქმელი იქ ადამიანებს არ ჰქონდათ. ეს ევროკავშირის დროშებიც თითო როლა იყო დაახლოებით 2-3 თუ შეხვედავდი თორე ისე არფრიალებდა რუსთავის გამო. და რომ რამდენიმე დარიგებული იყო იქ დროშები და აი უბრალოდ შეადარეთ პროტესტი, რომელიც გულწრფელია და პროტესტი, რომელიც არაგულწრფელია, ხო? და ყოველ დღე რო ადამიანი გამოდის რაღაც ძალას რო პოულობს საკუთარ თავში, რო თან დილი 9-ზე სამსახურშია წასასვლელი, რაღაც რა ვიცი, 5-ზე 6-ზე ამთავრებს და 7-ზე უკვე პარლამენტთან დგას, არის დილის 2-მდე, დილის 3-მდე და მერე ისევ სამსახურში მიდის და ისევ მოდის. აი ეს мотиваცია და ძალა რო აქვს ადამიანს, ჩვენ როგორ შეიძლება ვთქვათ, რომ აი ეს ძალა რაღაც არაგულწრფელია ამ ადამიანში, ხო? რაღაც შეუძლებელია მაგის თქმა და არ ვიცი, მაგრამ მე ძალიან მიხარია და ძალიან იმედიანად ვარ იმ ერთობის და იმ საზოგადოების, რომელიც ჩვენ წინაში ახლა ფორმირდება. რაღაც ზოგადად ხო ასეა, რომ რაც კეთილს განსაკუთრებით აჩენს დიდი ბოროტი და აი ეს კეთილი იმდენად იზრდება და რაღაც დიდი ძალა ხდება, რომ არ ვიცი, მე არ მგონია ამ ძალას რამე თუ შეიძლება მოერიოს და არ ვიცი, განსაკუთრებით ისეთი ბოროტი ძალები, როგორიც დღეს ჩვენ გვიპირისპირდებიან.